არ ვიცი გახსოვთ თუ არა, მაგრამ სადღაც 1 წლის წინ განვიხილეთ Realme-ის მე-11 სერია. მერე ცოტა ხანში გამოუშვეს Realme-ის მე-12 სერია და წარმოიდგინეთ იმავე წელს, ანუ ძალიან ცოტა ხნის წინ წარმოგვიდგინეს Realme-ის მე-13 სერია. ანუ 1 წელიც არ გასულა და ამდენი განახლება მოხდა. ხო და დღეს მოდი ვილაპარაკოთ მე-13 სერიაზე, კონკრეტულად კი Realme 13-სა და Realme 13 Pro Plus-ზე. ყველაზე იაფიანსა და ყველაზე ძვირიან წარმომადგენელზე მე-13 სერიის. მოდი ჯერ ძვირიანი მოდელი გადავდოთ და ვილაპარაკოთ შედარებით ბიუჯეტურ მოდელზე. კიდევ ყველაზე ბიუჯეტურ მოდელზე მე-13 სერიის. Realme 13, რომელსაც როგორც ყოველთვის ძალიან ნაცნობი და ძალიან მარტივი რეცეპტი აქვს ბიუჯეტური smartphone-ის, ან საშუალო ბიუჯეტური smartphone-ის, მოდი ესე ვიტყვი. იმიტომ რომ არის პირველ რიგში საკმაოდ დიდი ზომაში, მერე გვაქვს პლასმასის მთლიანად корпуსი, კანტები ოთხკუთხედია, შედარებით უხეში, მოდი ესე ვიტყვი და როგორც ყველა დანარჩენი ესეთი სტილის smartphone-ი, ზუსტად იგივენაირად თავსდება ესეც ხელში. ანუ, პრინციპში კომფორტულია, ასე თუ ისე მსუბუქი smartphone-იც გამოგდის და როგორც გეცადან გითხარით, საკმაოდ დიდია ზოგადად ზომაში. აღსანიშნავია ის, რომ მომწონს უკანა პანელის გადაწყვეტილება იმ მხრივ, რომ ორ ტონალობაში თითქოს გაკეთებული, მე მგონი ჩანს ახლა თქვენთანაც კამერაში, რომ ქვედა მხარეს რაღაც ერთგვარი არ ვიცი, პრინტისავით აქვს, რომელიც ქვედა მხარეს არის, მაგრამ რეალურად შესახებად მთლიანად დაბურულია და ის მომწონს, რომ ანაბეჭდები შავ ფერზეც კი, პრინციპში შავი ფერი გამოგდის, ან მუქი ლურჯი, მაგრამ ამაზეც კი არ ჩანს, არ ეტყობა არანაირად და რაღაცნაირად საკმაოდ ესეთი კაი და სასიამოვნო ვიზუალი აქვს. კამერის მოდულზე აღნიშნავ, რომ დიდად არ მომწონს, რომ ამხელა კამერის მოდული აქვს მთლიანობაში, მაგრამ ის მომწონს, რომ корпуსთან ძალიან არ არის ამოწეული და ამიტომაც დიდი ისეთი უაზროდ დიდი მოდული არა აქვს და არაფერს არ წარმოადგენს ხოლმე ის კამერები, ეგეთი განაწყვეტილება არ არის. არა, შედარებით მაინც მინიმალისტურია საბოლოო ჯამში. და ასევე აღსანიშნავია ის, რომ ამ smartphone-ზე გვაქვს ქვედა მხარეს აუდიო ჯეკი. ეს. შემდეგ რო გადმოვინაცვლოთ უკვე წინა პანელზე, აქაც ძალიან ნაცნობი და სანათული სიტუაცია გვაქვს. არის 6.7 ინჩიანი ეკრანი, არის IPS პანელი, Full HD+ გაფართოება აქვს და 120 ჰერციანი განახლების სიხშირე გვაქვს ეკრანზე, რომელიც ძალიან სწრაფად მუშაობს და იმის მიუხედავად, რომ IPS-ია, საკმაოდ კაი კონტრასტულია ჩემი აზრით და საკმაოდ კარგადაც გამოიყურება, ანუ სასიამოვნო ფერები აქვს. ყველაფერი რავი კარგად ჩანს. ხედვის კუთხეებიც როგორც IPS ჩვევია ეგეთია, მაგრამ მთლიანობაში მაინც ყველაფერი კარგად ჩანს. ცოტათი რა თქმა უნდა ფერს იცვლის. ლოგიკურია, მაინც ამფასიანი smartphone-ისთვის, მაგრამ მთლიანობაში ვიტყვი, რომ ძალიან მომეწონა. IPS-ის კვალობაზე და ბიუჯეტური smartphone-ის კვალობაზე მოკლედ ძალიან კაი ეკრანი აქვს. მაგრამ უფრო კაი რეალურად ამ smartphone-ს აქვს წარმადობა და წარმადობით რაღაც მომენტში შემიძლია გამოვყო ეს smartphone-ი სხვა smartphone-ებისგან, ანუ მისი კონკურენტებისგან. იმიტომ რომ Dimensity 6300-ზე მუშაობს და Dimensity 6300 საკმაოდ მძლავრი ჩიპსეტია. თან ამ smartphone-ს საკმაოდ კაი გაგრილება აქვს და ძიმე გეიმინგი შეგვიძლია ოღონდ შედარებით საშუალო გაფართოებაზე, მაგ შემთხვევაში საკმაოდ სტაბილურად მუშაობს. Frame drop-ები ფაქტობრივად არ გვაქვს და throttling-ის ნაწილშიც ძალიან მინიმალური throttling-ი აქვს. იმიტომ რომ როგორც გითხარით, გაგრილება საკმაოდ კაი გაუკეთეს და მთლიანობაში ესეთი ბიუჯეტური, გეიმინგო smartphone-ი თუ გჭირდებათ, ჩემი აზრით ეს საკმაოდ კაი ტიპია და სწორედ მაგით გამოვარჩევ ამ smartphone-ს სხვებისგან. ანუ უკვე რეალურად გამოვარჩიეთ ეკრანით და წარმადობით. და ასევე გამოყოფ რა თქმა უნდა ელემენტს, იმიტომ რომ ელემენტის ნაწილში აქაც ისევ ტრადიციული და სტანდარტული სიტუაცია გვაქვს, როგორც სხვა დანარჩენ ამფასიან smartphone-ებში. 5000 მAh-იანი ელემენტი აქვს, რომელიც, რა ვიცი, დაახლოებით 9 საათიან screen time-საც კი გვაძლევს, ანუ ჩართული ეკრანით მუშაობის დროს გვაძლევს დაახლოებით 9 საათსაც კი, რამე რო იყოს, რა თქმა უნდა, ეს თუ აქტიური გეიმინგი არ იქნება და უბრალოდ როგორც ყოველდღიურად smartphone-ს ვიყენებთ, ეგრე გამოვიყენებთ. ესე რომ გადავთარგმნოთ, შეგვიძლია ვთქვათ, რომ 2 დღე აქტიურად იმუშავებს და 45 ვატიანი სწრაფი დამოხტვის ხარდაჭერა აქვს ამას, ამიტომაც უსწრაფესად შეგვიძლია დავმოხტოთ ეს smartphone-ი და გავაგრძელოთ ისევ მუშაობა, თამაში, სკროლვა და ასე შემდეგ. და ბოლოს კამერებზე მინდა ვილაპარაკო, იმიტომ რომ კამერები თითქოს რო შეხედავ, 3 კამერა უნდა კონდეს, მაგრამ რეალურად 2 კამერა აქვს, მაგრამ უფრო რეალურად 1 კამერა აქვს. იმიტომ რომ 1 კამერა არის 50 მეგაპიქსელიანი მთავარი სენსორი და გვაქვს დამატებით 2 მეგაპიქსელიანი ჩვეულებრივი სიღრმის სენსორია და რეალურად ფოტოების ნაწილშიც ძალიან ნაცნობი სიტუაცია გვაქვს.
დეტალიზაციის ნაწილში, კაი დეტალიზაცია გვაქვს. ფერების ნაწილშიც ძირითად შემთხვევაში საკმაოდ კარგად ცვავს ფერებს და თავისი ისე ფასიდან გამომდინარე, ჩემი აზრით სტანდარტული სიტუაცია გვაქვს. ალბათ ბევრჯერ თუ იქ, მაგრამ რეალურად ეგრეა და ფოტოებიც პრინციპში საბოლოო ჯამშიც ძალიან სტაბილური გამოგვდის. აი ესე, ეხლა ამას შევეშვათ და გადავიდეთ უფრო ძვირიანზე, Realme 13 Pro Plus-ზე, რომელიც ვიზუალურად უკვე ეტყობა, რომ ისეთი პრემიალური ტიპია, იმიტომ რომ პირველ რიგში უკანა პანელზე გვაქვს შუშა, ეს შუშა არის მორკალური, შუშა გადადის ნაზად ჩვენს ჩარჩოში, იგივენაირად წინა პანელიც მორკალულია და ესეც გადადის ჩარჩოში და ძალიან ისეთი ნაცნობი დიზაინია და მის და ისევ გამეორდები და მე მგონი ყველა ესეთი სტილის smartphone-ის ვიდეოში ვიძახი, რომ რამდენიმე წლის წინანდელი ფლაგმანის ფორმულაა თქო და რეალურად ეგრეც არის. ხელში საკმაოდ კომფორტულად თავსდება ესეც, მორკალური რო არის რაღაც მომენტში. დისკომფორტი არ მაქვს და შემთხვევითი დაჭერები ამ შემთხვევაშიც არ მქონია და ეგეც საკმაოდ კაი პლუსია, უბრალოდ მე ისევ არ მომწონს მაინც მორკალური ეკრანები. სხვა შემთხვევაში მომწონს ამის უკანა პანელის დაფარვაც, აქაც რაღაცნაირი ესეთი პრინტი აქვს თქოს შიგნიდან გაკეთებული, საკმაოდ საინტერესოა, მზეზე საერთოდ უფრო განსხვავებულად გამოიყურება ვიდრე სხვა smartphone-ები, ესეც იგივენაირად დაბურულია, ანამეჭდები ამაზეც არანაირად არ რჩება. ეკრანი, როგორც გითხარით, მორკალულია, მაგრამ არის 6.7 ინჩიანი. 120-იანი განახლების სიხშირე გვაქვს, 1400 ნიტამდე აღწევს მაქსიმალური განათება პიკზე, გარეთ როცა ვართ და Full HD გაფართოება აქვს, რა თქმა უნდა, ამასაც. მუშაობს ეკრანი იგივენაირად ძალიან სწრაფად, აქაც ყველაფერი სასიამოვნოა და ზოგადად სისტემურად აღნიშნა, რომ სისტემურად ორივე smartphone-ი კაი ოპტიმიზირებულია. ორივე smartphone-ი ძალიან სტაბილურად მუშაობს ყოველდღიურობაში და თამაშების ნაწილი თუ გვაინტერესებს ზოგადად, მაგ შემთხვევაში რა თქმა უნდა, ეს უფრო მეტად გამოგვადგება, იმიტომ რომ უფრო მძლავრ ჩიპსეტზე მუშაობს, მაგრამ სანამ ჩიპსეტზე გადავალ, ვიტყვი რომ ეკრანის ნაწილში უფრო კონტრასტული ეკრანია, რა თქმა უნდა, უფრო კაი ხედვის კუთხეები გვაქვს ამაზე, შავებია, იმიტომ რომ OLED პანელია ამაზე და თავისი მთლიანობაში უფრო კონტრასტული და უფრო სასიამოვნო პანელია, რა თქმა უნდა. და დახრისას ფერებს პრინციპში ეს არ იცვლის. სტერეო სპიკერები გვაქვს კიდე ამ smartphone-ზე და ეხა წარმატებაზე ვილაპარაკოთ. Snapdragon-ზე მუშაობს, რა თქმა უნდა, 7S Gen 2-ზე მუშაობს, რომელიც ასევე საკმაოდ კაი და პრინციპში მძლავრი ჩიპსეტია თავისი ფასიდან გამომდინარე, ანუ საშუალო ბიუჯეტური ჩიპსეტი გამოგვდის, არ არის ფლაგმანური ჩიპსეტი. და შესაბამისად, წარმატების ნაწილშიც კაი ოპტიმიზაციას რო გვაძლევს ეს smartphone-ი, გეიმინგის ნაწილში მშვიდობა გვაქვს, შეგვიძლია მაღალ გაფართოებაზეც ვითამაშოთ მძიმე თამაშები, თუმცა გაგრილების ნაწილში ვერ ვიტყვი რომ იდეალური გაგრილება აქვს და ცოტა ხანში ეტყობა რომ throttling-ს იწყებს და ცოტათი არ იყოს და აქაც ხურდება და რეალურად ეს მაინც უკან არ გახურებულა ისე როგორც ველოდებოდი, მაგრამ ხო, საშუალო გაფართოებაზე რო დავიყვანოთ, ბევრად უფრო სტაბილური გამოსახულება გვექნება და უფრო ბევრად სასიამოვნო ეგრესტებული ექსპერიენსი, ვიდრე იმ smartphone-ზე, რა თქმა უნდა, გეიმინგის დროს. ელემენტს რაც შეეხება, ელემენტი 5200 mAh-იანი გვაქვს. ძალიან მაგარი ციფრია პირველ რიგში. Screen time-ს რაც შეეხება 7-დან 8 საათამდე გამოგვდის საშუალოდ ამ smartphone-ზე, მაგრამ დამუხტვა გვაქვს ამაზე უკვე 80 ვატიანი, ამიტომაც უფრო სწრაფად იტენება და ამიტომ რა ვიცი, ისეთ 6-დან 7 საათამდე screen time-ი ძალიან კაი ციფრია, რეალურად ერთი ძალიან აქტიური დღის ან საშუალო მოხმარებით დღე-ნახევრიანი smartphone-ია, მაგრამ 80 ვატად უცებ. შევაერთებთ და ძალიან მალე დაიმუხტება. კაი, გადავიდეთ ახლა კამერებზე, იმიტომ რომ კამერები ამ შემთხვევაში უკვე 3 ცალი გვაქვს უკანა მხარეს. გვაქვს 50 მეგაპიქსელიანი მთავარი სენსორი, იგივენაირად 50 მეგაპიქსელიანი გვაქვს zoom სენსორი, ანუ ტელეფოტო ლინზა, რომელსაც სამჯერადი მიახლოების საშუალება შეუძლია და ასევე გვაქვს შემდეგ 8 მეგაპიქსელიანი ultrawide. რატო დაიჩაგრე ცოტათი ultrawide არ ვიცი, მაგრამ რეალურად რო თქვათ, საერთო ჯამში ფოტოები მომეწონა, საკმაოდ კაი კონტრასტული ფერები გვაქვს და ოღონდ იმდენად კონტრასტული არ არის ზოგადად, როგორც აი თუნდაც Samsung-ს შევია. უფრო მეტად ნატურალური ფერებისკენ არის, მაგრამ ცოტათი მეტად კონტრასტული. მე მგონი ხედავთ თქვენ თვითონაც, სასიამოვნო ფოტოები გამოგვდის და ამ ფასიანი smartphone-ისთვისაც მე მგონი საკმაოდ ესეთი ღირსეული კამერა აქვს და კონკურენტებსაც მარტივად გაუწევს კონკურენციას. აი ესე, მოკლედ, საბოლოო ჯამში რო ვთქვათ, წელს უკვე მესამე სერია ვიხილეთ რაღაც მომენტში ამ smartphone-ების და განახლებების ნაწილში ძალიან წვრილმანი განახლებებია, როგორც ყოველთვის, თქვათ რაღაც სასწაულად, ანუ სულ ახალი smartphone-ი არ გამოგვდის, მოკლედ არც ერთი არც მეორე, მაგრამ ესეთი წვრილმანი რაღაცეებია განახლებული, რომ მთლიანობაში კი იტყვი რომ, ვა, ახალი smartphone-ია, რა თქმა უნდა და ეტყობა კიდევაც. რას ვფიქრობთ დაწერეთ თქვენ Realme-ის მე-13 სერიაზე, მე დაგემშვიდობებით და ჩვენ შევხვდებით შემდეგ ვიდეოში. Noch nicht.